ვაკეთებთ მინი ციკლს ვარჯიშის, რომლის მეშვეობითაც იტვირთება მთელი სხეული, ასე რომ ვიწყებ, უბრალოდ ვაგრძელებ, იმედია თქვენ არ მოდუნდით, სანამ მე პაუზაზე ვიყავით და გააკეთეთ დანარჩენი 2 ციკლით, თუმცა ვისაც არ უნახავს, ხელახლა დავიწყებ ამ ყველაფერს. ვაკეთებ თავიდან პრესებს, სტანდარტულ პრესს, რომლის მეშვეობითაც რაღა თქმა უნდა იტვირთება ჩვენი სხეულის ცენტრალური ნაწილი, ანუ მუცელი. გამოვიყვანოთ ის უფრო ლამაზი და გამომშრალი. მეტი წილი მუცლის გარშემო ცხიმის დაწვასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მოდის სამზარეულოში, ანუ სწორი კვება არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი მუცლისთვის, განსაკუთრებით მამაკაცებში ისინი არასწორად იკვებებიან, არასწორად მიირთმევენ ღვინოს, არასწორი რაოდენობით და შესაბამისად კავკასიელ კაცებს ძალიან დიდი პრობლემა აქვთ ზედმეტი ცხიმის მუცლის გარშემო. ოცდა 5 პრესი. დავამთავრეთ პრესი და გადავდივართ შემდეგ ვარჯიშზე. პლანკის მდგომარეობაში ვდგებით, ვიჭიმებით მთლიანად, არ დაგრჩეთ საჯდომი ზემოთ ჰაერში, ანუ არ გვინდა პირამიდის გაკეთება, გაჭიმეთ კარგად და მარცხენა ფეხი მარჯვენა კუთხისკენ წავიღოთ, ხოლო მარჯვენა მარცხნივ. როგორც გითხარით, ეს არის ვარჯიშის ციკლი, რომლის მეშვეობითაც მთელი სხეული იტვირთება, ამ მდგომარეობაში ჩვენი ორგანიზმის მთლიანი კუნთოვანი სისტემა დატვირთულია, 20 მარჯვენა ფეხი, 20 მარცხენა ფეხი. კარგად დაიჭიმეთ, გავძელით, შედეგზე იყავით ორიენტირებული, რაც მთავარია და რაც შეიძლება ბევრ მისვლას გააკეთებთ. გავაკეთეთ შემდეგი მოძრაობა და გადავდივართ გვერდით ფეხების აზიდვაზე. ორივე ფეხი გაჭიმულია პარალელურად კისრისა, თავის, იდაყვის. მე მეორე წრეზე ვარ და აუცილებლად გავაკეთებ მინიმუმ 3 წრეს იმისთვის, რომ მივიღო ის შედეგი, რაც შეიძლება მალე, რაც მე მჭირდება. მოდით 30-30 გავაკეთოთ თითო ფეხი. არ დაგავიწყდეთ, რომ ეს მოძრაობა კეთდება დუნდულას და შიდა კუნთის ხარჯზე. პრინციპში წარმოუდგენელია სხვა რამე კუნთი ჩავრთოთ, რადგან შიდა კუნთის გარეშე ეს ფეხი რა თქმა უნდა ვერ აიწევა ჰაერში. იგივე მოძრაობა კეთდება მარჯვენა ფეხითაც. ტერფები არ დაჭიმოთ, უბრალოდ გაასწორეთ. ძალიან კარგი ანტიცელულიტური ვარჯიში და მოძრაობა ზუსტად ახლა ამ წამს რასაც ვაკეთებ. ყველაზე მეტად პრობლემური ზონები, რომელიც გვაქვს, ის დავტვირთე დღეს, რაც შემეძლო. ეს არის მუცელი. პრინციპში მთლიანი სხეულიც ძალიან კარგად დაიტვირთა და ფეხები. ახლა რა თქმა უნდა, ბოლო ვარჯიში, რომლის შემდეგაც 30 წამი შეისვენებთ და კიდევ ერთხელ გააკეთებთ. კარგად დაიჭიმეთ. ხელები შეგვიძლია გავშალოთ, შეგვიძლია ერთმანეთთან შევატყუპოთ, რომ გავამხნევოთ საკუთარი თავი. შეგვიძლია ვიმოძრავოთ, თუ ამას ჩვენი გამძლეობა გვაძლევს საშუალებას. და წვიებით ჩავრთოთ. 1 წუთის განმავლობაში ვართ ამ მდგომარეობაში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვაკეთებთ პრესებს, შემდეგ კლდეზე ცოცვას, შემდეგ ფეხების გვერდით აწევას და 1 წუთი ბოლოს პლანკს. მაშასე, ამით დღევანდელი ჩემი ჩართვა დასრულებულია, იმედია არ მოდუნდებით, იმედია ისეთივე ხალისით გააგრძელებთ და აუცილებლად დაინტერესების შემთხვევაში დამეკონტაქტეთ. დროებით!